Прогадит банкши гушин халебиса да гогуебис газлеребис активобис парбебши ахалгаздули проектис гогуебис лулебебистуис меотхе этапи каймарта. Программис парбебши укве урасе мети студенти гогу гадамзадда свадасхва университетебис бакалавриати, магистратури сапехурдам. Проектис парбебши мат шесазлеблуба эдзлеват, аймалон содна. Საერთაშორისო და სამთავრობო ორგანიზაციების, ევროკავშირის PR სტრატეგიების, ბიზნესის მართვის, ვაჭრობის, საინვესტიციო გარემოს შესახებ და განავითარონ მთავარი ლიდერული უნარები შესაბამისი პროფესიონალების დახმარებით. დეტალები ამ ღონისძიების შესახებ შეგიძლიათ ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვით. Калебиса да гогуэбис гадзлиэребис активобис парклэпши прокредит банкши ахалгазрдули проектис. Гогуэбис цулилэбэбис туис меотхэ этапи гаймарта. Проектис мизания калебис да гогуэбис халшэцкоба лидеробиса да мартвис унарэбис ганвитарэбаши. Асэвэ студентэбис информиреба вачробис саинвестицио гаремос шэсахэп. Активобис парклэпши USAID-ис экономикури мартвэлобис программа, Европул бизнес ассоциациастан да кэрдзо мэцармэобис саэрташорисо центртан танамшомлобит. Ахалгазрдули проектэбис гогуэбис цулилэбэбис туис меотхэ раундса. Ეს არის მორიგის სესია ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის, გოგოებით ცვლილებებისთვის. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა ჩვენთვის, რადგან გოგოებს ეძლევა შესაძლებლობა განავითარონ უნარები წამყვან ორგანიზაციებში და პრაქტიკაში გამოიყენონ ცოდნა. Პროგრამის ბანკისთვის, როგორც ევროპული ღირებულების მქონე საფინანსო ინსტიტუტისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აღნიშნული ღონისძიების მასპინძლობა და ჩართულობა. დღესაც მორიგ სესიას მასპინძლობთ. პროგრამის ბანკში კარგად გვესმის ქალების ინტეგრაციის საკითხის მნიშვნელობა. Амастан ერთად ქალების გაძლიერების და ზოგადად თანასწორობის საკითხები ძალიან ორგანულია პროგრამის ბანკისთვის და თანხვედრაშია ბანკის პასუხისმგებლიან და ეთიკურ მიდგომებთან. Программис парклэпши укве 200-ზე მეტი სტუდენტი გოგო გადამზადდა. Სხვადასხვა უნივერსიტეტის, როგორც ბაკალავრიატის, ასევე მაგისტრატურის საფეხურიდან. Პროექტის парклэпში მათ ეძლევათ შესაძლებლობა აიმაღლონ ცოდნა საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების, ევროკავშირის PR სტრატეგიის, ბიზნესის მართვის, ვაჭრობის, საინვესტიციო გარემოს შესახებ და განივითარონ ლიდერული უნარები პროფესიონალების დახმარებით. Программис мизания ახალგაზრდებში, კერძოდ ამ შემთხვევაში გოგონებში, ავამაღლოთ ცნობიერება ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკური რეფორმების შესახებ, მათ გაიგონ მეტი საინვესტიციო გარემოს შესახებ, შეხვდნენ ევროპული ბიზნესების ლიდერებს, წარმომადგენლებს, გაიგონ მეტი მათი კარიერული დაგეგმარების შესახებ, მათი შესაძლებლობების შესახებ, რაც საბოლოოდ ხელს უწყობს მათ განვითარებას, კარიერის განვითარებას. ჩვენ უკვე მეოთხე წელია თანამშრომლობთ პროკრედიტ ბანკთან, ძალიან მნიშვნელოვანია მათი შესაძლებლობების გაცნობა ახალგაზრდებისთვის. Მე ვარ წინა გოგონების ცვლილებებისთვის ნაკადის კურსდამთავრებული, ასე რა ვთქვათ, და ყველა სესიას დავესწარი, აქტიურად ვიყავი ჩართული ამ პროგრამაში და შემდეგ მის დამთავრების შემდეგ სტაჟირებას გავდივარ EBA-ში და მოხარული ვარ, რომ ეს ყველა სკილი, რაც კი განმავითარე პროგრამის განმავლობაში, ვიყენებ უკვე პრაქტიკაშიც. Проектис активобис парклэпши, сессиебши Европули бизнес ассоциациис цэври организациеби да даргис экспертеби ертвебиан. Сессиебис дасрулебис шемдег ки царматэбул студентэбс экнебат шесадзлеблоба эстумрон проектис партнёри организациебис офисэбс. Адгилзе гаэцнон самушао сивурцэс да спецификас. Асэбэ квалазе царматэбул студентэбс экнебат шесадзлеблоба гаиарон аназгаурэбади стажиреба USAID-с экономикури мартвэлобис программис партнёр организациебши. Амастан исини мохтэбиан специалур базаши да периодулад миигэбэн информациас партнер организациебши гамоцхадебулис стажиребис программебис шесахэб.